დავით, გარეჯში დღეს ხალხმრავლობა იყო მრევლმა, უდაბნოს მონასტრის მოსალოცად სწორედ ის ბილიკი გაიარა, რომელიც 6 მაისის შემდეგ აზერბაიჯანელ მესაზღვრეებს ბლოკირებული ჰქონდათ. 2000-მდე ადამიანმა ყველა ის ადგილი მოინახულა, რომელიც რამდენიმე დღის წინ საქართველოს მოქალაქეებისთვის დაკეტილი იყო. პანაშვიდი უდაბნოს მონასტერში სასულიერო პირებმა 6000 დაღუპული გარეჯელი ბერის სახელზე გადაიხადეს. სხვადასხვა ეპარქიის სასულიერო პირებმა 6000 გარეჯელი ბერის სახელზე პანაშვიდი გადაიხადეს. მანამდე სასულიერო პირებმა და მრევლმა დავით გარეჯის ლავრიდან მსვლელობა მოაწყვეს. მასში 100-ზე მეტი ბერმონაზონი მონაწილეობდა. დავით გარეჯი ჩვენი იერუსალიმია, მომლოცველებს ამშინაარსის პლაკატები ეჭირათ. შევიკრიბეთ, წმინდა სინოდის მღვდელმთავრები ბრძანდებოდნენ, მამები და მრევლი მთელი საქართველოდან, მონაზონებიც იყვნენ, დედებიც იყვნენ ყველანი და შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ერთობლივად გველოცა მოწამების წინაშე, რათა ეს საკითხი, საზღვრის საკითხი მოგვარდეს მშვიდობიანად და რაც შეიძლება მალე. რაც ისტორიულად მართლმადიდებლურად ჩვენი იყო, იმას ნუ წაგვართვებენ და ნუ წაგვგლიჯავენ მიწა, დაგვიტოვონ ის, რაც ჩვენი იყო და ლოცვას მაინც უნდა გვიშლია. მომლოცველებისა და სასულიერო პირების შეკრებამდე უდაბნოს ტერიტორია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა ნიკოლოზ ვაჩეიშვილმა დაათვალიერა. დაბნოს ქედი ღია დამთვალიერებლისთვის, არამხოლოდ სამღვდელოებს შეიძლება აქ მოსვლა, არამედ ტურისტებსაც, რა ვიცი, ნებისმიერ ადამიანს. ეხლა ჩვენ კიდე ერთხელ ნახეთ სიძველეები. მდგომარეობა სტაბილურია და რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში დღეს დამაბრკოლებელი გარემოებები აქ მოსვლისა და თვალიერებლისთვის აღარ არსებობს. სხვა სიტუაცია იყო, აგერ ჩვენი მესაზღვრეები ეხლაცგან არ, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით და ძალიან კარგი არის, რომ ჩვეულებრივი მოქალაქეებს, სასულიერო პირებს, ჩვეულებრივ მოგდავებს აქ იმის საშუალება, რომ დაათვალიერონ, მოილოცონ. პანაშვიდს ქართველ მესაზღვრეებთან ერთად თვალს აზერბაიჯანელი გუშაგებიც ადევნებდნენ. სასულიერო პირებისა და მრევლის მცდელობის მიუხედავად მათთან გასაუბრება უშედეგო აღმოჩნდა. დღევანდელ ლოცვას, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ელფერი დაკრავს იმ ცნობილი მოვლენების გამო, რაც ვითარდებოდა 6 მაისის შემდეგ. ფაქტია, რომ დღეს სურათი შეცვლილია, ამას მხოლოდ უნდა მივესალმოთ. სტატუს-კვო ძველი, ეგრეთ წოდებული, აღდგენილია. მომლოცველებს და ტურისტებს დღეს უდაბნოს მონასტერში პრობლემა არ შექმნიათ, თუმცა სასულიერო პირები შიშობენ, რომ 6 მაისის პრეცედენტი შესაძლოა კვლავ განმეორდეს. ერთადერთი გამოსავალი მათი განცხადებით საზღვრის დადგენაა.